საკადრო ცვლილებები აჭარაში გარემოს დაცვის სამმართველოს უფროსის თანამდებობაზე მთავრობის აპარატის უფროსმა ირაკლი ჭეიშვილმა ვახტანგ წულაძე წარადგინა. ბოლო პერიოდში წულაძე ბათუმის ბულვარის მარკეტინგის სამსახურის მთავარი სპეციალისტი იყო, მანამდე კი ეროვნული პარკის ტირალას პროექტის კოორდინატორად მუშაობდა. იყო საგარეო საქმე და სამინისტროს თანამშრომელი. გარემოს დაცვის სამმართველოს დღესდღეობით და ამას მარტო საკვა აჭარის გარემოს დაცვის სამმართველოზე არ ვლაპარაკობთ, საქართველოს გარემოს დაცვის სისტემაზე შემიძლია ვისაუბროთ, რომ ის ფუნქცია, რომელსაც უნდა აკეთებდეს, დაასრულებდეს, ქონდა რაღაც მიზეზების გამო ჩამორთმეულ. ექვს თვეში მე გულისხმობ იმ პერიოდს, რომელიც ჩვენ დაგვჭირდება, რომ მოვემზადოთ გაზაფხულისთვის, რევიზიებისთვის, შემოსმებებისთვის უნდა ვიყოთ მზად. ანუ ეს პერიოდი იქნება, როდესაც ჩვენ ქაღალდზე დავგეგმავთ ბევრ რაღაცას.